გამარჯობა, ჩემო ძვირფასებო, მოგესალმებით. რამდენი ხანია? რა ვიცი, დიდი ხანია? ალბათ 2 დღე არ ყოფილვარ თქვენთან. ან 3 არ დამითვლია ნამდვილად. დღეს მინდა გესაუბროთ ქალზე, ქალის ძალაზე. ანუ ჩვენზე, ჩვენზე. ვინ ვართ ჩვენ? რა შეგვიძლია ჩვენ? როგორები ვართ და წესით როგორები უნდა ვიყოთ? ბევრს აქვს ალბათ მის პრობლემა, რომ რაღაცა დაიღალა, საშინლად გადაიღალა, მის გვერდზე მყოფი მამაკაცი არაფერს არ აკეთებს და უწევს ამ ქალს მამაკაცის საქმეების შესრულება და ასე შემდეგ. ან საერთოდაც არ ყავს მამაკაცი, ან უბრალოდ ვერაფრით ვერ დაიმსახურა ის მომენტი, რომ რაღაც ბევრი თაყვანისმცემელი ყავდეს გვერდზე და ან ყავს ბევრი თაყვანისმცემელი და ისინი ელემენტარულად არიან და ხო. მოკლედ ქალის ძალა. ამინდა რომ გითხრათ, ისიც ამბობენ რომ ქალი უნდა იყოს სუსტი. თუ ასეთი ქალები უყვართ მამაკაცებსო. მაგრამ სისუსტე სხვა ხსნაა აბსოლუტურად. მინდა იცოდეთ რა. აი მაგალითად მოწუწუნე ქალები არიან და რაღაც საშინელი მოსასმენები, დატანჯული, ნერვიული, სუ ნეგატივზე აწყობილი, დატანჯულები რო არიან, ხო იცი რაღაცა. თვითონ რომ მოწონთ რა ეს მდგომარეობა. მე მგონია რომ თვითონ მოწონთ უკვე ეს მდგომარეობა და სულ ამაზე ფიქრობენ და რაღაცნაირად უნდათ რომ მამაკაცისთვის რაღაც ფეხსაწმენდი ტილოები გახდნენ, არ ვიცი. ხო, ну ესეთი ტანჯულა ქალები არიან. მამაკაცს ასეთი ქალი არ უყვარს. არც ერთ მამაკაცს არ უყვარს ასეთი ქალი. და რატომ? ასეთი ქალი არის ძალიან ძალიან უინტერესო. ამას ჯობს რა თქმა უნდა ქალი, რომელიც ენდობა თავის მამაკაცს, რომელიც არის დაცულ მდგომარეობაში, რომელიც ამბობს რომ მე ეს არ შემეძლია, ეს მამაკაცის საქმეა. მიდი ძვირფასო, შენ ეს შეგიძლია, შენ კაცი ხარ, შენ შეძლებ ამას, შენ არაჩვეულებრივი ხარ, შენ ხარ ჩემი მეუღლე, შენ ხარ ჩემი მამაკაცი და მე შენს გვერდზე აბსოლუტურად დაცულად გრძნობ თავს და ამას პარტნიორი გრძნობს. და აი თუნდაც რაიმე საჩუქარს რომ მოუტანს ქალს, ან თუნდაც პატარა რაღაცა რა ქვია, ფილა შოკოლადს და აღრთვანებას გამოხატავს ქალის ძალა. აღრთვანებაში ის რო იცოდეთ რა, ის რო იცოდეთ ქალის ძალა აღრთვანებაში, ქალის ძალა არის ემოციაში. აი ეს მამაკაც რო დაანახებს რომ რაღაცა ძალიან გაუხარდა ესა თუ ის საჩუქარი, რომ შემდეგ მამაკაც კიდევ ქონდეს იმისი სურვილი, რომ აი ეს აღრთვანება და ეს ემოცია კიდევ უფრო მეტი, უფრო და უფრო მეტი მოისმინოს. საჩუქრების რა ქვია ამას, ხარისხიც უფრო და უფრო მეტად ამაღლდება, რომ უფრო და უფრო მეტი მოისმინოს ალბათ ეს ემოცია. ალბათ. ალბათ არა, ასეა. დამიჯერეთ. ხო, მაგალითად არის ქალების კატეგორია, რომლებიც ჯიბრებიან მამაკაცებს. რომ აგზნობინებენ ქალი, ბევრს წლიკინებს, ბევრს ლაპარაკობს და აგზნობინებს, რომ მე შენზე ჭკვიანი ვარ, მე შენზე ძლიერი ვარ, მე შენზე მეტი შემიძლია. ეს პრო მამაკაცის ძალის გამოვლინებაა, ჩემო კაცს კარგებო, ქალს ეს არ უხდება. ქალის ძალა არის სწორი მემართულება, სიმშვიდე, სინაზე, სითბო, კომფორტულობა და ლოიალობა და ყველაფერთან ერთად პიროვნულობა. ეს არ დაგავიწყდეთ, პიროვნულობა. ეს არის აუცილებელი, რომ შენ ხარ პიროვნება. ხო, მამაკაცი არის აღმასრულებელი. ქალი არის მიმართულების მიმცემი და კაცი არის აღმასრულებელი. კაცი მონადირეა. მან მოინადიროს და მიუტანოს იმ მიმართულების მიმცემ თავის საყვარელ ქალს, ის ნანადირევი, რომელიც ეტყვის რომ აი იქ გაირბინა ტახმა, სიტყვაზე ლაპარაკობ.
ცხოვრების ეულად რომ გადაათამაშო ესეა. ჩათვალეთ რომ ქალი არის კისერი, მამაკაცი არის თავი, ოჯახის თავი, ოჯახის უფროსი, მაგრამ ქალი კისერია. კისერს საიტაც მიაბრუნებ, თავიც იქით მიბრუნდება, მაგრამ ქალი უნდა იყოს ბრძენი ამ შემთხვევაში და ჭკვიანું თურმურად უნდა მიატრიალ მოატრიალოს ეს თავი აქეთ იქით საჭირო მიმართულებით და ყველა მასზე დამოკიდებული ადამიანი აბსოლუტურად სწორი მიმართულებით მთელი ოჯახი ივლის სწორი მიმართულებით. ხა უყურეთ, სამყაროს მართავს ჭკვიანი ქალი, ჭკვიანი. ცხოვრების დედა არის ღვთისმშობელი. ცხოვრება მშვენიერია. ჩვენ მშვენიერები ვართ, ქალები, ქალი მშვენიერი არსება, ღმერთის ქმნილება. ჩვენ პლანეტას ეწოდება დედა მიწა. ქალის ენერგეტიკა, დედა მიწა. სამყაროს დედა, ანუ ღვთისმშობელი, ცხოვრების დედა. ამიტომ ცხოვრება მშვენიერია. ცხოვრება მშვენიერია და გავიმეოროთ ყველამ ერთად, რომ ცხოვრება მშვენიერია. გაუშვით აი ეს ქალებო, მაშინ რა ქვია, კოსმოსში და დაგიბრუნდებათ, იგივე რო ცხოვრება ნამდვილად მშვენიერი სახით შემოგიტრიალდებათ. თქვენ თვითონ უნდა გააკეთოთ ტრანსფორმაცია აბსოლუტურად ყველაფერზე, იცი? აი მაგალითად არის, მაგალითს მოგიყვანთ, რომ აი მამაკაცი არის პასუხსაგებ თანამდებობაზე სამსახურში. ან მიდის თავის მეგობრების წრეში, რაღა ან საქმეზე მიდის და არის აღრენილი საშინელ ხასიათზე, იქ თანამშრომლებს წააყარა იქ რაღაცა და რაღაცა, რაღაც და რას იტყვიან? რას იტყვიან? ო იტყვიან, რომ ეს მისი მეულის დამსახურება, ჩემო კარგო, როგორც ცუდი, ისევე კარგი. ანუ აა, ცოლმა წააყარა სახში და რაღაცა, ეთყობა ნაჩხუბარი მოვიდა. ან ეთყობა ცოლი გადაბრუნდა და იძინა და რაღაცა არ შეუსრულა. ან რაღაც. აუცილებელი არ არის, რომ ეს იყოს ცოლი, მისი პარტნიორი, მისი საყვარელი ქალი, რომელიც გვერდზე ყავს. მნიშვნელობა არ აქვს. თუ ის კარფხასეაძეა, გაუცინარი ხელმწიფე მივიდა თანამშრომლებს გაუღიმა და რაღაც, ყველა იტყვის, რომ ო, ეს მისი მეუღლის დამსახურება, ხედა, რაღაცა კაი სიტუაცია ქონდა სახლში, ეთყობა წუხელის ლოგინშიც კარგად ჩაკუნკულებული იყო ეს მამაკაცი თავის საყვარელ პარტნიორთან ერთად. ასევეა იგივეა ქალის სიტუაციაში, აი ხელმძღვანელ თანამდებობაზე როა ქალი, წარმოიდგინეთ, და ეს ქალი მიდის ცუდხასიათზე რაღაცა და ყოველთვის ესეთ ქალებს ასახიან დაუკმაყოფილებელს, ოცნება შეუს სრულებლებს და აუცილებლად ესეთ ქალზე იტყვიან, რომ მას სექსის ნაკლებობა აქვს. კულტურულად რო ვთქვათ, გახიზიანებული ქალები, აი საშნელებაა და გახიზიანებული ქალის, გახიზიანებული მამაკაცის. ამიტომ ქალი და მამაკაცი ერთმანეთს კვებავს ამ ენერგიებით. წარმოიდგინეთ და თუ ეს დადებითი ენერგიებია, ერთი ცხრიდან მეორე ცხრიდან ეს ამხელა პოზიტიური ენერგია და ყველას გადაეცემა გარშემო, თუ კი ვინმე არსებობს მათ გარშემო, ეს ოჯახის წევრებია, თანამშრომლებია, თუ ვინც არ უნდა იყოს, მნიშვნელობა არ აქვს. ამიტომ ერთმანეთის მიმართ ყოველთვის მამაკაცის და ქალის უნდა იყოს ლოიალური, მოსიყვარულე, კაცმა თავის ფუნქცია უნდა შეასრულოს, კაცი უნდა იყოს კაცი, უნდა გრძნობდეს, რომ ის ქალი, ქალი უნდა იყოს როგორც დედალი ლომი ისეთი და მამაკაცი უნდა იყოს როგორც ლომი პაპარაშვილი. ის ყოველთვის უნდა გრძნობდეს, რომ ის მფარველობის ქვეშ უნდა დაიცვას. ის ქალი არის სუსტი, ის ქალი არის მისი ოჯახის სახე, ქალი არის მის საყვარელი ადამიანი და თავიდან ბოლომდე ეს უნდა იყოს პატივის მცემელი ამ ქალის. კაცი, რომელიც თავიზე სუსტს, ქალი იქნება, ცოლი იქნება, ბავშვი იქნება, ცხოველი იქნება, მნიშვნელობა არ აქვს, წაქცეული დაუშვათ ადამიანი იქნება ჯგუფში,
თუ რაღაცა და იმაზე ხელს აწევს, ხელს დაარტყავს, ის ჩათვალეთ, რომ არის უკვე არა კაცია, იმიტომ რომ ის არის სუსტი, ის არის ლაჩარი, ის არის კურდღელი და ისეთი კაცი ვერაფერს ვერ შექმნის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ის არის უძლური და იპოვა თავიზე სუსტი, თავიზე სუსტზე აღმართა ხელი, თავიზე სუსტს მოერია, იმიტომ რომ თავისნაირს და თავიზე ძლიერს ვერ მოერება, იმისი მონა გახდება 24 საათი იქნება ფეხსაწმენდი ჩვარი. ესეთი მამაკაცი ჩემთვალში, პირადად ჩემთვალში არის ჩვარი. კაცი, რომელიც თავის სუსტ არსებაზე იძალადებს და მითუმეტეს ახლა ძალიან ბევრია ესეთი ფაქტები, რომ ცოლებზე ძალადობენ, რამდენი ქალი დაიღუპა აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ ესეთი მაპატე და ესეთი ვირები ყავდათ გვერდზე. ხო და ესეთი არაკაცები, არაკაცი გვერდზე არ გაიჩეროთ, სადაც არაჯობს გაცლაჯობს. კაცმა თუ ერთხელ აწია თქვენზე ხელი, ღმერთთან დაგიფაროთ. ქალზე თუ აწია ერთხელ ხელი, იცოდეთ რომ არაპატიოთ, რადგან მისი გამოსწორება არ არსებობს. გაეცალეთ, რადგან ის ყოველთვის აღმართავს ხელს ქალზე, რადგან იცოდეთ რომ ის არის უძლური, სუსტი, მჩხავანა კაცი, რომელიც მოერია თავისე სუსტს. აი ეს მინდოდა მეთქვა. არ დაიჯეროთ გოგოებო, ქალებო, არ დაიჯეროთ, რომ ესეთი არაკაცი მეორედ ამას აღარ გააკეთებს მორფინისტების არიღოს რა. არ დაიჯეროთ. ეს არის საშინელება. მოდი, შორს ჩვენგან. იქამაც იყოს, როგორც იყვიან ხოლმე. მოდი გავანულოთ ყველანაირი პარაზიტული პროგრამები ახლა და აქ ჩვენ თავზე და ჩვენს ღვთაებრივ ოჯახებზე და გავაგრძელოთ ხო? ფაქტიურად მივახლოთ უკვე დასასრულს, მაგრამ ნუ გავაგრძელოთ კითხვა კი არა და ლექცია ამ თემაზე, რომ ხო, აი ქალი, რომელიც თავის თავზე იღებს მამაკაცის საქმეს, მის ცხოვრებაში აღარ შედება საჭიროება მამაკაცის და მამაკაცის ასეს დროს ვერ გზნობს თავის საჭიროების მომენტს, როლს და აი ეს ფრაზა დაუშვებელია. წადი, მე უკეთესად გავაკეთებ, მე უფრო კარგად გამომივა, მე უფრო კარგად ვიცი, ქალმა ესეთ სიტყვა არ უნდა თქვას. პირიქით, მიეცეთ საშუალება. აი მე თვითონ მე რაღაცა ვერ ვაკეთებ ამას და შენ მამაკაცი ხარ, ეს მამაკაცი უფრო კარგად გამოუვა, მიდი ჩემო საყვარელო, აბა გააკეთე. მიეცეთ საშუალება მამაკაც, რუ იკაცოს. აკაცეთ, კაცები, თქვენ ნუ იკაცებთ ნურავითარ შემთხვევაში. და ესეთი ქალები ხო, რომ ესე იგი ფაქტიურად ამტკიცებს, რომ ის უფრო მამაკაცზე ძლიერია და უკეთესია. არსებობენ ქალები, რომლებიც ბავშვობიდან ეჯიბრებიან მამაკაცებს. აი ბავშვობიდან ცდილობენ ბიჭებს ეჯიბრებიან, რომ დაიმკვიდრონ და დაიპყრონ ეს მდგომარეობა. როგორც წესი, ჩემო კარგებო, ესეთი ქალები მარტო სულები არიან. ან იმ გაგებით, რომ პირადი ცხოვრება ან არ, ან ვერ ეწყობათ, ან გაუკურმართებული. ისე რომ ძალიან ჭკვიანურად და ბრძნულად უნდა გადადგათ ყოველი თქვენი გადასადგმელი ნაბიჯი, იყავით ქალები, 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 ქალები. მე თქვენ მიყვარხართ კოცინ ძალიან ბევრს.